ასეთ სცენაზე მოვიწვია კიდევ ერთი დებიუტანტი. დებიუტანტი ესტრადისათვის თორემ. ისე ეს გახლავთ ერთდროულად ორი თეატრის მსახიობი. გრიბოედოვის სახელობის თეატრისა და თავისუფალი თეატრის. ისე დიდი შანსი ეხლა მესამე პაროდიის თეატრის მსახიობიც გახდეს. თქვენს წინაშია ლაშა გურგენიძე. საომები ძვირფასო სტუმრებო, გილოცავთ დამდეგ 2015 წელს და გისურვებთ, რომ სიყვარულის, სიხარულის და სიკეთის წელი ქონოდეთ. მოკლედ, ბატონმა ჯემალმა, როდესაც მომიწვია იუმორინაში, ძალიან გამიხარდა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ჩემი თეატრის სამხატრო ხელმძღვანელთან, ბატონ ავთოვარსიმაშვილთან მივედი, რომ ნებართვა ამეღო მონაწილეობის მისაღებად და მან მითხრა, რომ კი ბატონო, თანახმაურ მიიღე მონაწილეობა, ოღონდ ერთი რამ დაიმახსოვრეო. თუ ღირსეულად არ წარსდგებიო, შენ იქნები თავისუფალი თეატრიდან თავისუფალი მსახიობიო. ამიტომ თქვენი დიდი მხარდაჭერის იმედი მაქვს, რომ ესე უმუშევარი არ დამტოვოთ და მოგეთ დავიწყოთ. მოგეხსენებათ, მსახიობის პროფესია სხვა ადამიანად ქცევის გარდასახვის ხელოვნება არის და ხშირად გვიწევს დავაკვირდეთ სხვადასხვა პერსონაჟებს, ადამიანებს, მათ ვისაც განსხვავებული საუბრის მანერა, ჟესტი, მიხრა-მოხრა, ხმის ტემბრი აქვს და ასე შემდეგ. ეს რაც ჩვენში ილექება და მერე როდის გამოგვადგება კაცმა არის, მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ისეთ როლს მიიღებ, რომ საერთოდ ვერანაირი გამოცდილება ვერ გიშველის. აი, მაგალითად, ლევ ტოლსტოის ხალსტამერში, ანუ ცხენის ისტორია, მე მომწეს ცხენის როლი და აი მანდ მივხვდი, რომ აბსოლუტურად სხვა პლასტიკა და მოძრაობის მანერა უნდა მქონო და ეხა შევეცდები ციტირება მოვახდინო ამისა, რა თქმა უნდა, გრიმის და კოსტიუმის გარეშე გამიჭირდება, მაგრამ მაქსიმალურად ვეცდები. რაც შეეხება პაროდიას, შარშანდელ იუმორინაში ნიჭიერი ადამიანი მონაწილეობდა, ილო ბეროშვილი, რომლის დებიუტიც შედგა ამ სცენაზე და მინდა შემოგთავაზოთ მისი მონოლოგი. ქართველი ახალგაზრდა, რომელიც სუფრას თამადობს, აუ თაკო რავი, რა თაკო, აი შენგა გიმარჯოს რა და რავი, აი მინდა რომ ძალიან ვაგარი რაღაცები გისურვო რა და აი რავი რა თაკო, აი შენ უკეთ იცი ცხოვრებაში რა და როგორ გინდა რა და თამაზიცია რავი, თქვენს და ვეთანხმებით რა და აუ აი შემილია რომ არ გავიხსენო რა, აი ჩემ საყვარელნო ცუბიძეზე რომ გამოვიდოდი ხოლმე და თაკო გავიძახები და თაკო და აი თამაზიციამ გადმომხედა და აი თაკო არ არისო სახშიო რა, აუ ბოდიში თავისიჯია ვიქნე წავალთქო და ესე გადმოხედა და რაო თაკო თუ არ არის არ უნდა ამოხვიდეო და აი მაინდ მივხვდი რომ სხვა სიყვარული და სხვა სიყვარული და რავი თაკო შენ ჩემო გოგონა და თავისიჯია თქვენ აი ერთი ოჯახი ვარ და რავი რა აი არ შემეძლო რომ არ მეთქვა აი დიდი მადლობა ბევრი ვილაპარე მადლობა. სხვათაშორის აი ამ უზარმაზარ სცენაზე და არა მარტო ამ სცენაზე, საქართველოს ფარგლებს გარეთ ძალიან დიდი წარმატებით მოღვაწე, ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, მუსიკოსი, მომღერალი ნინო ქათამაძე. სამწუხაროდ ნიჭი არ მეყოფა, რომ მას ვოკალში მიუბაძო, მაგრამ შევეცდები მისი საუბრის მანერის ციტირება მოვახდინო, როდესაც ის კონცერტის დროს აი სიმღერიდან სიმღერამდე პაუზაში მაყურებელს მიმართავს. Para-pa-pa-pa-ya, para-pa-pa-pa-ya, para-pa-pa-pa-ya. Didi madloba, didi madloba, natkan, jalyan mi qvarxart. Urmesu madloba, urmesu madloba, mi jalyan mi qvarxart. Es albumi, ready, chuen tkuen tvis sheukmenit. Rcha adamias uqvars is uzarmazari. Tametan khovit, albot. Urmesu madloba, mi tkuen mi qvarxart. Me jalyan bednieri var. Madloba. მარჯანიშვილის თეატრში
გენიალურმა რეჟისორმა თემურ ჩხეიძემ დადგა სპექტაკლი სახელწოდებით „არტხელოვნება“, სადაც მონაწილეობს სამი უზომოდ ნიჭიერი მსახიობი: ზურა ყიფშიძე, მიშა გომიაშვილი და ალეკო მახარობლიშვილი. მინდა შემოგთავაზოთ ბატონი ზურას და ბატონი მიშას დიალოგი აი ამ სპექტაკლიდან. ჩემმა მეგობარმა სერგომ სურათი იყიდა. სურათი რა საშუალო ზომის სტილოა, მეტრი და 60 ასე, მეტრზე და 20-ზე. სრულიად თეთრი, ფონიც თეთრი აქვს, მაგრამ თვალს თუ მოჭუტავ, შესაძლოა მკრთალი ზოლები შენიშნო, ისიც თეთრი. ძლიერია სერგო. მამია, ის რა არის? ვექტორა. სტილო თეთრი არ არის, ხა? ობიექტურად ეს სტილო თეთრი არ არის, ხა? როგორ გონია თეთრი რო იყოს, მომეწონებოდა? აი, მაგრამ დააკვირდი, როგორ ესეთ მკრთალ ნაცრისფერ ტონებშია გადაწყვეტილი. ეს მაესტრომ თვითონ შექმნა. ანტრიაძია და სამი ცალი კიდია მუზეუმში. შან ჩემი ბავშვობის ზამაკაც, რამეგაც შემინა 6000 ამ თეთრ ზღრენში და მინა შარბო. მამია, სიგარი, აი, საერთოდ არ ვიცი როგორ გითხრა, აი. აი, როცა შენ ლაურა მოყავდა ცოლად, მე შენთვის მითქვამს, რომ ლაურა მახინჯი და ენა მწარეა, თქო? ეს ჩემ ცოლს ესეთ საშინელებებს რატო ლაპარაკო? არა, აი, იცი რა, ნებისმიერი დარბაისელი ქალბატონი ლაურას ადგილზე იყო და გასწიეთ რა, თუ შეიძლება ეს საფერფლე სიგარეტის კვამლი მაწუხებს, მაგრამ არა. იქნევს და იქნევს ამ თავის დაკრუნჩხულ ხელებს ამ გადანგრეული და გაცოფებული სახით. ეს მის შინაგან ბუნებას ყიდის, გაუზრდელია. ესე შენ ახლა ჩემს ცოლზე ასეთ საშინელებებს იმიტომ ლაპარაკობ, რომ ხელებს კარგად ვერ იქნევს? სერგო, შენ ახლა ამ სიტყვებს უკან წაიღებ. ანარად აი ამ ანტრიაძეს დავახვევ ახლა და ხელებს კარგად ვინ ვერ იქნევს, მე განახე შენ. მამა, მამია, კარგი დასკვნარდი. სულ მეკითხებიან ხოლმე ბატონ ზურას თუ მოუსმენია პირადად თავისი პაროდია და ესეთ შემთხვევა იყო ერთ-ერთი სპექტაკლის მერე საგრემიორო შევდივარ და თავისივე ხმით ულოცავ, რომ ძალიან კარგი იყო, ფანტასტიკური იყო ბატონ ზურა. აი განსაკუთრებით ის მომენტი, აი ბოლოს რომ თავდება თავს თეთრი ღრუბლებიდან თეთრად ბარდნის და მიყურებს. მოიცა ახლა შენ რაღაცა მეღალი გალუცინაციები დამეწყო, ჩემი ხმა მელანდება თუ რაღაცა, მოკლედ. არა, მე ვუთხარი ბატონ ზურა და ამ სპექტაკლიდანვე მონოლოგით უპასუხე. თუ შენ ხარ იმიტომ რომ მე ვარ მე და მე ვარ მე იმიტომ რომ შენ ხარ შენ, ესე იგი რა გამოდის, რომ შენ ხარ იმიტომ რომ მე ვარ მე და მე ვარ მე იმიტომ რომ შენ ხარ შენ? მაგრამ თუ შენ ხარ იმიტომ რომ მე ვარ მე და მე ვარ მე იმიტომ რომ შენ ხარ შენ, ესე იგი რა გამოდის, რომ შენ არა ხარ? და გადაირია. ანდე კაცო თავი დამანებე, დეგენერატია ეს ვინ არის, საიდან მოვიდა კაცო წაბიშვილო, თავი დამანებე, ვის დაკარვი ხარ რაღაცეები და ასე შემდეგ. მინდა მადლობა. ბატონი ელდარ შენგელაიას ფილმი მიდიოდა მატარებელი, ყველას ნანახი გაქვთ და იქიდან ეპიზოდი მინდა გავიხსენო, როდესაც ბატონი ზურა ყიფშიძე მისი ბოჰემური პერსონაჟი კითხულობს ლექს. ნაცირალებო და ტირანებო, მე მესისხები და მიჩუქნია ეგზიზღი თქვენთვის, კახპებო და ლოთებო, მე მებრალები და მიჩუქნია ეგსიბრალული თქვენთვის, დიცულოვნებო და გამირებო, მე თქვენ მიყვარხარ და მიჩუქნია ეგ სიყვარული თქვენთვის, ჩემო სამშობლო, მე უკუთავი ვარ და მიჩუქნია ეგ უკუთავება შენთვის.
დიდი მადლობა ბენიერ ახალწლოსთვის. ლაშა გუ